ფილმში და ვისა მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 9:20-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და დღეს ცოტა ისეთ საინტერესო დღე გვაქვს გაუგებრობებზე საუბრობთ ძირითადად იმიტომ რომ რამდენიმე ისეთი გაუგებრობა მოხდა რაც დარწმუნებული ვარ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია საინტერესო განსაკუთრებით ალბათ აბიტურიენტებს დააინტერესებს ჩვენი ახლანდელი საუბარი იმიტომ რომ ჩვენ ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტზე უნდა ვისაუბროთ და მის გარშემო რაღაც გაუგებრობაზე იმიტომ რომ ფაქტია რომ არ წდება ზარები ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში საერთოდაც დადგა საკითხი მისი აკრედიტაციის შესახებ და რეალურად რამდენადაც გავიგეთ და მივხვდით საერთოდაც არაფერ შუაშია გაუს ქართულ ამერიკული უნივერსიტეტი ამ ყველაფერთან. სწორედ ამიტომაც ჩვენ დიდი სიამონებით პიკი სათის პირდაპირ ეთერს დავუთმობთ გაუს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ეკატერინე ტოგორინძეს და სწორედ მასთან ერთად გავერკვევით თუ რა მოხდა, საიდან წამოვიდა საერთოდ ეს გაუგებრობა და რომ არანაირი მიზეზი არ აქვთ აბიტურიენტებს იმისა რომ ინერვიულონ. დილამშვიდობისა. მოგესალმები, მადლობა რომ ჩვენ დახარჯეთ. მოგეთ გავიგეთ თქვენ შესახებ აღფოთდით და რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ ჩვენი მსმენელიც გავარკვიოთ და დარწმუნებული ვარ თუ ახლა აბიტურიენტები გვისმენენ მათთვისაც საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. მოდი საიდან წამოვიდა საერთოდ ეს პრობლემა და რა პრობლემაზეა საუბარი ავუხსნათ მსმენელს. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ პრობლემით. ჩვენც ყველა გზით ვცდილობთ რომ ეს ინფორმაცია მაქსიმალურად მივიდეთ საზოგადოებამდე, რადგან ეს არ არის მხოლოდ ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის წინა შემდგარი რაღაცა ტიპის სირთულე, ეს არის აბიტურიენტის უფლებების დარღვევა, როდესაც მას მიეწოდება მცდარი ინფორმაცია ან უბრალოდ თვითონ შედის შეცდომაში. ამიტომ გმადლობთ რომ ჩართულები ხართ ამ პროცესში, რომ მაქსიმალურად მეტმა ადამიანმა გაიგოს რომ ეს თქვა ცრუ განგაშია. ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტს წარმატებით აქვს გავლილი ავტორიზაციაც, აკრედიტაციაც და ასე ხდებოდა გაუს არსებობის 10 წლიანი ისტორიის განმავლობაში, ასე რომ აბიტურიენტებს ვისაც აქვთ სურვილი გაუში მოხვედრის და სასურველო უმაღლეს სასწავლებლების სიაში უწერიათ ქართულ ამერიკული უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა შეუძლიათ იყვნენ მშვიდად, რადგან გაუ ჩვეულებრივად ფუნქციონირებს და ელის ახალ სტუდენტებს. მოდით გავარკვიოთ, აი ძალიან მარტივად არის საქმე. 2015 წლის ივნისში ამერიკული ჰუმანიტარული უნივერსიტეტის თბილისის ფილიალი ამოიღეს სასწავლებელთა ჩამონათვალიდან. მაგრამ ეს არ არის გაუ. ეს არ არის გაუ, უბრალოდ იმის გამო, რომ მაგაც ფიგურირებს სიტყვა ამერიკული ადამიანების ნაწილი შედის შეცდომაში. შესაძლოა ამ ვერბალური კომუნიკაციის დროს ქართულ ამერიკული თუ ამერიკული უნივერსიტეტის თბილისის ფილიალი ეს რაღაცნაირად აერიოთ ერთმანეთში, იქნება ეს კურატორი თუ თვითონ აბიტურიენტი, რომელიც საკმაოდ სტრესულ მდგომარეობაში ახლა. ამიტომ ანუ რავის ნუ გავკიცხავთ, უბრალოდ რა თქმა უნდა საჭიროა პროფესიონალიზმი იმისთვის, რომ ასეთი შეცდომა არ იყოს დაშვებული თქვათ ოფიციალური მხრიდან და აბიტურიენტებს რაც შეეხებათ, კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ამ ორ სასწავლებელს ერთმანეთთან არაფერი აქვს საერთო. გარდა ერთი სიტყვისა, რომელიც უბრალოდ ემთხვევა და ჩვენ, რა ვიცი, ამ უნივერსიტეტთან აი თანამშრომლობას კი არ გქონია, ასე რომ აი მართლა არ არსებობს არანაირი კავშირი. ამდენად ესე მოხდა, რომ არამხოლოდ ამერიკულ უნივერსიტეტს, არამედ კიდევ რამდენიმე უნივერსიტეტს შეუჩერდა ავტორიზაცია. ეს ბუნებრივად ხდება. გასხოვებაც გითხარი, ავტორიზაციასა და აკრედიტაციას შორის. ხო, ამჯერად საუბარია ავტორიზაციაზე, რომელსაც ეს არის სახელმწიფოს მხრიდან მექანიზმი გარეშეფასების, თუ როგორ მიმდინარეობს საუნივერსიტეტო ცხოვრება, იქნება ეს აკადემიური პროცესი თუ იგივე ფიზიკური გარემო, როგორ არის მოწყობილი ის გარემო, სადაც სტუდენტს უწევს უმაღლეს განათლების მიღება და დროის დიდი ნაწილის გატარება. ავტორიზაცია ძირითადად ფიზიკურ ნაწილზეა ორიენტირებული, აკრედიტაცია თვითონ პროგრამების აკრედიტაციას გადის უნივერსიტეტი. გაუში არის 4 სკოლა, როგორც ადრევე წახდით ფაკულტეტი, ეს არის ბიზნესის, ეს არის სამართლის, სოციალურ მეცნიერებათა და დიპლომატიის სკოლა, არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა და ინჟინერიის სკოლა და გვაქვს 4 სკოლა ლიბერალური განათლების და ჰუმანიტარული მეცნიერების. 4-ვე სკოლას გავლილი აქვს აკრედიტაცია და შესაძლოა თქვათ რომელიღაც სკოლა შეიქმნა უფრო ადრე და მისი აკრედიტაციის 5-წლიანი ვადა უფრო ადრე დასრულდეს და მოუწიოს თქვათ უფრო ადრე აკრედიტაციის გავლა ვიდრე სხვა სკოლას. ამიტომ ეს არის ასეთი პროცესი. ავტორიზაციას უკვე მთლიანად უნივერსიტეტი გადის და არის აი უფრო გარემოზე გამახვილებული ყურადღება. ჩვენ შემთხვევაში ესე მოხდა, რომ ეტყობა რამდენიმე უნივერსიტეტს ზუსტად ამ პერიოდში, როდესაც დაიწყო უკვე ერთიანი ეროვნული გამოცდები,
ან სანამ დაიწყებოდა რამდენიმე დღით ადრე გავიდა ის ვადა, სადამდეც მათ ჰქონდათ ავტორიზაცია თუ აკრედიტაცია და ახალი პროცესი ვეღარ გაიარეს. ამიტომ მართლაც სასწრაფოდ მისაწოდებელი აბიტურიენტებისთვის ინფორმაცია, რომ იმ სტუდენტებმა, მომავალმა სტუდენტებმა, რომლებმაც სასურველ სასწავლებელთა სიაში ჩაწერეს სწორედ ის გაუქმებული უნივერსიტეტები, შეცვალონ ეს სია. ანუ ამ ეტაპამდეც შეუძლიათ ამის შეცვლა? ამ ეტაპამდე, აპელაციამდე შეუძლიათ ამის შეცვლა, ასე რომ ჯერ კიდევ არსებობს რაღაცა პერიოდი, როდესაც მათ არჩევანის გაკეთება შეუძლიათ ხელახლა. რა თქმა უნდა, ამის საშუალება მოეცემათ. უბრალოდ სასურველია, რომ სწრაფად მივიდეს ეს ინფორმაცია ყველა აბიტურიენტამდე და დაინტერესებულ პირამდე, რადგან მოგეხსენებათ, უნივერსიტეტის არჩევანი ეს არ არის მხოლოდ რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილება, რომელიც არახდენს გავლენას შენ ცხოვრებაზე. ალბათ ყველას შეგვიძლია ეს ვთქვათ, რომ ეს არის გარკვეულწილად ადამიანის ბედის შეცვლა, ხო? მისი, არ ვიცი, კარიერული გზის შეცვლა, როდესაც აბარებ უნივერსიტეტში, ხვდები იქ იმ გარემოში, იმ მეგობრების წრეში, იმ ლექტორების გარემოცვაში და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი რამ განისაზღვრება ამითი. ამიტომ დიდი მადლობა, რომ თქვენს გვეხმარებით ამ ინფორმაციის გავრცელებაში. ვცდილობთ, ეგამ რა მინდა გითხოთ. ანუ უნივერსიტეტის განაცხადები უკვე როგორც ასეთი დასრულებულია, ხომ? თქვენ გარკვეული სტატისტიკაც ალბათ არ ვიცი გეკნებათ თუ არა. რამდენად დიდია თქვათ მოთხოვნა ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტზე და აი ამ ფაქტის შემდეგ თქვათ თუ იყო შემთხვევა, როდესაც თქვათ გადაწყვიტა აბიტურიენტმა, რომ წაეშალა საერთოდ და ამ სიიდან ამოეღო ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი. ეს შეიძლება ვთქვათ, ნებისმიერ წუთში ხდებოდეს ამ ინფორმაციის შემოწმება და მე არ მაქვს აი სულ ბოლო მონაცემები ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის მიმართ, რაც ძალიან სასიხარულოა. გაიზარდა ინტერესი, რადგან შარშანდელთან შედარებით მეტ სტუდენტს ველოდებით წელს. ეს ინფორმაცია 100%-ით ვერ გვეცადინება, რადგან დაახლოებით როგორ ვითვლით, იცით, აი ვისაც სიაში პირველი აქვს გაუშემოხაზული, მიიჩნევა, რომ ეს არის უკვე პოტენციურად, თქვათ, ნუ თუ ყველაფერმა კარგად ჩაიარა და რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, ის არ ხდება შენი სტუდენტი. ეს არის გაუსაივებელი წელი, 10 წელს გახდა ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი და სწორედ ამ საივებელი წელთან დაკავშირებით ქონდა ბევრი სიახლე. შემოვიღეთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ლოიალური შეთავაზება სტუდენტებისთვის, იქნება ეს ვაუჩერები, რომლებიც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე საუკეთესო სტუდენტებს შეხვდებათ, 1000 ლარიანი სასწავლო ვაუჩერი. ასევე მოქმედებს შიდა საგრანტო სისტემა, რაც ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში არის გარკვეული გადასახადი და ეს არ არის, ვთქვათ, ძალიან დაბალი თანხა, სტუდენტს, რომელიც არის ძალიან მოტივირებული, მონდომებული და შესაძლებლობებით უწყობს ხელს, შეუძლია რომ აბსოლუტურად უფასოდ დაამთავროს გაუ. მეორე რეიტინგით მეორე ადგილზე შიდა დაფინანსებით. მეორე ადგილზე გასული სტუდენტი უკვე იღებს 75%-იან დაფასდაკლებას, შემდეგ 50 და არსებობს ასეთი ძალიან სტუდენტზე ორიენტირებული და მორგებული სისტემა, რომელიც ხელს უწყობს ყველას, ვისაც აქვს სურვილი, მაგრამ შესაძლოა არ აქვს ამისი ეკონომიკური შესაძლებლობა. ე ბატონო, მე მგონი საკითხი გავარკვიეთ, კითხვა მე მგონი მსმენელს აღარ დარჩა, რომ ყოფილიყო დაგვირეკავდნენ აუცილებლად პირდაპირ და შეგვიძლია. ხო, ჩვენ აი საიდან მივხვდით, რომ ჩვენამდე ეს ინფორმაცია მოვიდა, ესე რომ ჯერ ერთმა ჟურნალისტმა დარეკა, თქვათ, არ მივაქციეთ ყურადღება იმის გამო, რომ კონკრეტული არაფერი უთქვამს, უბრალოდ იკითხა, აკრედიტაცია მოქმედებს გაუში, ავტორიზაცია გაქვთ თუ არ გაქვთ. შემდეგ მეორე, მესამე, მე უკვე აბიტურიენტების ზარები იყო, თუ მშობლების, ძირითადად მშობლები არიან ხოლმე ძალიან ჩართულები შულების ცხოვრებაში და იყო კიდევ Facebook-ზე ძალიან ბევრი მომ მოგწერა და დაგუსვა შეკითხვა. იმედია, აი თქვენი გადაცემის შემდეგაც ნათელი მოეფინება. იმედია, ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არანაირი საფრთხე თქვენ არ გემუქრებათ, ძირფას აბიტურიენტებო, ვინც აირჩიეთ გაოს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი, ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებას. კიდევ ერთხელ ვამბობთ დაზუსტებით, რომ აკრედიტაციაც და ავტორიზაციაც აქვს ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტს. ეკატერინე, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მოგზადეთ ჩვენთან, გისურვებთ წარმატებას როგორც უნივერსიტეტს, ასევე იმ აბიტურიენტებს, რომლებმაც აირჩიეს თქვენ უნივერსიტეტი და ზოგადად ახლა ციებს ხელებაში არიან. კი, ძალიან რთული პერიოდი აქვთ, ასე რომ წარმატებას. ყველას გამოვლილი გვაქვს და წარმოგვიდგენია რა დღეში არიან. ჩვენ უნდა დაგვესრულებინა საუბარი, მაგრამ სმენელი გველოდება და მოусმინოთ, რატომაც არა, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობით და ჩემოლანა მშვიდობა შეჩავდა. მოგესალმებით ბატონო გიგო, როგორ ძანდებით? ძირბად ქალბატონს წვარ. გამარჯობა. რა მაინტერესებს, ცით. თქვა საზღო გარცელები თუ სწავლობენ და
თუ არიან რამდენი კაც სტუდენტი? კი ბატონო, კი პასუხებთ ბატონო გიგო. დიასწავლებენ ძალიან ბევრი უცხოელი სტუდენტი ყავს, ზუსტი ციფრი ახლა შეიძლება ვერც გითხრათ, მაგრამ არის სხვადასხვა ქვეყანა, არის უკრაინა, რუსეთი, ინდოეთი, აღმოსავლეთ ევროპიდან არიან ჩვენთან და ასევე ყოველწლიურად ამერიკის საჰაერო აკადემიის კადეტები ჩამოდიან ჩვენთან და ერთ სემესტრს გადიან ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში, ასე რომ დია უცხოელი სტუდენტები ყავს. ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებას კიდევ ერთხელ გემშვიდობებით და ჩვენს ვენელს ვეტყვი რომ პიკისათი მასპინძლობდა ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ეკატერინე ტოგონიძეს. გემშვიდობებით, მე კი რამდენიმე წუთში უკვე ქეთი კაკაურძესთან ერთად დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ უნდა ვისაუბროთ ფესტივალზე, რომელიც წელს უკვე მე-4 იმართება თბილისის სამერსეტ, რით იქნება გამორჩეული და საინტერესო ფესტივალი. წელს ამის შესახებ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ დროებით.